ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი. საღამოშვიდობისა. ქართულ და უცხოურ შოუ-ბიზნესში 12 მაისს მომხდარი სიახლეებით ეთერშია პროგრამა ინფორმატორის ნახევარსაათიანი გამოშვება ლაილაისთან ერთად. პირველად ქართული მოდა Fashion TV-ზე 2 წლის წინ ფრანგმა დიზაინერმა ფრანსუა დილემ წარადგინა. იგი აგრეთვე ამ არხის გენერალური დირექტორიც არის. ახლა ფრანსუა დილე თბილისში იმყოფება და მას საკმაოდ საინტერესო გეგმები გააჩნია. ლადო ბურდულისა და სოფო ჭყონიას ორგანიზებით თბილისში Fashion TV-ს გენერალურ დირექტორთან ერთად სამოდელო სააგენტო Ford-ის წარმომადგენლებიც იყვნენ ჩამოსულნი. თავდაპირველად პრეს-კონფერენცია გაიმართა, ხოლო შემდეგ აჭარა Music Hall-ში Fashion Party-ც მოეწყო. ამ ღონისძიების მიზანი გახლავთ ის, რომ უნდა შეირჩეს 3 მოდელი, რომლებიც საფრანგეთში წავლენ სტაჟირებაზე. ჩვენებაში მონაწილეობას იღებდნენ ამსას მოდელები, რუსული და სომხური სააგენტოს გოგოებიც. ლადო ბურდული ჩემი ძველი მეგობარია. მას დიდი ხანია უნდოდა ასეთი საღამოს მოწყობა. მე საქართველოში უკვე მეორედ ვარ და ძალიან მაინტერესებდა მენახა დღევანდელი საღამო. სწორედ ამიტომ ჩამოვედი აქ. საერთოდ მე ყოველთვის მაინტერესებს თუ რა ხდება საქართველოს სამოდელო სამყაროში. იდეა დამებადა იქიდან რომ ვაპირებ ყოველთვე მოვაწყო მსგავსი ჩვენებები. თან ლადოსთან დავიწყე თანამშრომლობა და ეს სისტემატიური იქნება. მე პარიზიდან საქართველოში უკვე მეორე ჩამოვედი და Ford-ის სააგენტო და გოგოები ჩამოვიყვანე. დღევანდელ საღამოზე 3 ქართველ მოდელს შევარჩეთ ამსას სააგენტოდან, რომლებიც პარიზში Ford-ის სააგენტოში გაემგზავრებიან. ვფიქრობ, რომ ქართული მოდის კულტურას დიდი პოტენციალი აქვს. ბერძენმა რეჟისორმა სტავროს ცაკირისმა ძველი ბერძნული ტრაგედია ესკილეს სპარსულები ეთნოგრაფიულ მუზეუმში წარმოადგინა. ეს ფესტივალ საჩუქრის ფარგლებში მიმდინარეობდა. სტავროსი ახლა მოღვაწეობს ათენში. ის ამზადებს ამავე დროს ჟურნალისტებისთვის, რომ იცოდნენ, ძალიან დიდი ნაწილი აქვს კულტურული პროგრამის ჩაბარებული ათენის საერთაშორისო ოლიმპიადის, რომელიც მომავალ წელს გაიმართება. თვითონ სპექტაკლზე, რომელსაც დღეს წარმოგიდგენთ, ის თვითონ გეტყვით. Ότι ποτέ σε μια και μόνο μέρα δεν πεθαίνουν τόσοι άνθρωποι. Δεν ამბობს რომ ერთ დღეს, ერთ განსაზღვრულ დღეს არ შეიძლება რომ ამდენი ადამიანი დაიღუპოს. Και των Αθηναίων. Και πολυχρήσεων εδράνων φύλακες. Και κλαίει για το κάθε νεαρό πολεμιστή.
Geo Megabapis. Geo Astaspis. Αρχηγήτο Μπερσόν. Βασιλιάδες, υπάκουοι στο μεγάλο βασιλιά. Τι αντιληφθεί με όσα έθνη στη στεριά εξουσιάζει. Ο γενναίος Αρκτέας. Γeo Μητρογράφης. Βασιλιάδες. ეს სპექტაკლი ომის შესახებაა. გადავწყვიტე სწორედ ეს წარმოდგენა ჩამომეტანა თბილისში, რადგან ვფიქრობ, რომ ხალხმა ომის შესახებ უნდა ილაპარაკოს. თეატრი მხოლოდ იმისთვის არ არსებობს, რომ სიყვარულსა და ყვავილებზე ვისაუბროთ. აგნესა 10 მაისს ქველმოქმედების მიზნით ხელოვნების სკოლას ეწვია. მან ქველმოქმედებასთან ერთად თავმდაბლობაც გამოიჩინა. ჩვენ ვერ დავესწარით ამ ღონისძიებას, მაგრამ ინტერვიუს მაინც შემოგთავაზებთ. მართალია 9 მაისთვის იყო დაგეგმილი საქველმოქმედო აქცია, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო არ ჩატარდა 10 მაისს. საჩუქრები გადავეცი კოლეჯს. ხელმძღვანელი დირექტორია მანანა ჯაფარიძე. საჩუქრებს რო ვაძლევდი, კასეტა დამოვიწყდა რამოდენიმე ბავშვის მიცემა და კასეტა და გამიხარდა რომ ესე მოწონთ ჩემი ქველმოქმედება და ძალიან ყოფილები იყვნენ. აჭარა მიუზიკლში სოსო თოლორაიასა და მარიკა თხელიძის ახალი კლიპის პრეზენტაცია მოეწყო. სიმღერას ასე ჰქვია ქვეყანა აირია. ჩვენმა ერთგულმა მაყურებელმა ალბათ უკვე იცის, რომ კლიპის რეჟისორია ბასა ფოცხიშვილი. გამონათქვამი აქვს ამერიკელებს არაჩვეულებრივი take it easy და ეს პოპკულტურა იმიტომ აქვს გამოყენებული პოპკულტურის მამების ენდი უორჰოლის და როი ლიხტენშტაინის ნახატები ამ სილაის მოწმობა და შემდეგ უწევთ ხო? ჯერ ვერ უწევთ ხო? საქსოფონია ჩიბურცალა და მოესალმოთ ძალიან მომეწონა აი ძალიან ლაგი არის ფერები არის ბასასეული როგორც ყოველთვის და მარიკამ და სოზომ ძალიან კარგად გააკეთეს ისაც რომ გეკეთებინათ პრინციპში კლიპი არის და მარიკა ძალიან იჭირებულია ძალიან მაგარი იყო ყველაფერი იმდენად რამდენადაც მუშაობდა არაჩვეულებრივი კოლექტივი დაწყებული სიმღერის ავტორიდან არანჟიროვщикიდან კლიპმეიკერიდან და ასე შემდეგ
არაჩვეულებრივი პარტნიორი მარიკას, თვითონ რომელმაც სუპერ პროფესიონალურად იმუშავა. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მას. ძალიან მომეწონა, ხა მე ბაცას ნამუშევრებში არასდროს ეჭვი არ მეპარებენ, ძალიან ნიჭიერი, აბსოლუტურად განსხვავებული ხედვა. გუფი მუშაობდა ისეთი, რომ ყველა ერთმანეთს ვიცნობდა, ვიცით ერთმანეთის შესაძლებლობები, მაგრამ აი ყველა მარიკამაც, ბასამ, აი ყველამ რაღაცა სოსომაც თავის შესაძლებლობებს გადააჭარბებს. კაი დოზით იყო იუმორიც, რაღაცა მხატვრობაც, ის რაღაცა კინორეჟისორის მიერ დანახული რაღაცა მომენტები. თვითონ ძალიან კარგები არიან მარიკა და სოსო. ფიქრობ უკვე ემზადებით ვიასლივკის კონცერტისათვის. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე ნამდვილად ვაპირებ გავერთო და ვიმხიარულო სადისკოტეკო მუსიკით. ბევრი მათი სიმღერა თქვენ უკვე ალბათ კარგად იცით ჩვენი ეთერიდან. ჯგუფის ლივკები საკმაოდ ისეთი კარგი რეიტინგის ჯგუფია დღესდღეობით მოსკოვში. ისინი გამოდიან სხვადასხვა ღამის კლუბებში, სხვადასხვა დარბაზებში, საკმაოდ აქტუალური ჯგუფია. და აქედან გამომდინარე ჩვენი ერთ-ერთი ორგანიზატორი თემო ცხილაძის იდეით მოხდა მაგათი ჩამოყვანა საქართველოში. რაც შეეხება ხვალინდელ კონცერტს, ხვალინდელ კონცერტზე თითქმის ყველა ბილეთი გაყიდულია. ჩვენი ინფორმაციით დარჩენილია ძალიან ცოტა ბილეთები, მსურველებს უჩვევდით რომ დროზე შეიძინონ და ჩვენ ეჭვი არ გვეპარება რომ ეს კონცერტი ისევე როგორც ჩვენს მიერ ორგანიზებული კონცერტი A-სტუდიოსი ჩატარდება ისეთივე ანშლაგით როგორც წინამორბედი. რაც შეეხება ამ პროექტის შემდეგ სტუდია მაესტროს და მე დაგეგმილი გვაქვს კიდევ ბევრი პროექტი, რომელიც ალბათ თბილისის სხვადასხვა დარბაზში განხორციელდება. უფრო საგაზაფხულო პროგრამას დავარქმევდით და კიდევ შეიძლება იყოს სიახლე. მიმდინარეობს მოლაპარაკება მიწელიცა პროდაქშნთან და შესაძლებელია რომ თბილისში გაიხსნას მათი წარმომადგენლობა. სულ ცოტა დრო რჩება სტეფანეს სოლო კონცერტამდე. რეპეტიციები საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს. ამჯერად მასთან ერთად იყო ყველა ის ადამიანი, ვინც მონაწილეობს კონცერტში. კონცერტის რეჟისორი დათო დოიაშვილი გახლავთ. ესე იგი, სტეფანის რეპერტუარიდან გამომდინარე დაიყო კონცერტი სამი ძირითად ბლოკად. ეს არის სამი სხვადასხვა ეპოქა, სამი სადვასა დრო, რომელშიც, აი ესე ვთქვათ, იმოგზაურებს ამხანაგი სტეფანი. ასე რომ, რა ვიცი, მე ბევრ სიურპრიზებს ველოდები ამ კონცერტისგან და რაც თავარია, არაორდინალური იქნება თვითონ მომღერალი სტეფანი, რომელიცაც ექნება რაღაცა გარკვეული სამი სხვადასხვა, მაგრამ ძალიან ზუსტი იმიჯი. აი, ასე რომ გელოდებით კონცერტზე, სადაც იქნება ბევრი სანახაობითი დატვირთვა ექნება ძალიან დიდი, სადაც ძალიან აქტიურად მუშაობს ჯგუფი ვერნისაჟი და სადაც ნახავთ ბევრ საინტერესო რამეს, ასე რომ გელოდებით, თავისთავად სიმღერის პრემიერებიც იქნება ამ კონცერტზე. ეს ადრე
რაც შეეხება ჩვენ დუეტს, შედგება პრემიერა ჩვენი დუეტის, რომელიც ეხლა ხანს დავამთავრეთ უკვე და რა ვიცი. და კონცერტს რაც შეეხება ძალიან ღელავს თვითონ სტეფანე, ჩვენც უყველავ ღელავთ, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო მომენტია. თავისუფალ თეატრში ნიკო გომელაურის აუდიო წიგნის პრეზენტაცია მოეწყო. წიგნს ასე ჰქვია: ჩემ ქალაქში ყველაფერი მოსულა. გომელაურის ლექსებს კოტე მალანიას მუსიკა აფორმებდა. კრებულში შესულია როგორც ძველი, ასევე ახალი ლექსები, სულ 43. პრეზენტაციაზე მონაწილეობა მიიღო კახა ბაკურაძის მოძრავმა თეატრმა. საღამო უცნობმა გახსნა სიმღერით მზეს ველოდები. აქვე იმასაც გეტყვით, რომ ამ სიმღერის ტექსტის ავტორი ნიკო გომელაური გახლავთ. ნიკოს შემოქმედება ძალიან მრავალფეროვანია, ძალიან ახლობელია ყველასთვის, მაგრამ როდესაც მას ისმენენ თვითონ ავტორის შესრულებით, ის მსახიობია მოგეხსენება, ძალიან უფრო ღრმა დატვირთვას იძენს. და როდესაც ამას ემატება კიდე მუსიკალური ფონი, ის მუსიკალური ალიტერაცია, რომელიც აი ზუსტად შეესაბამება მის ტექსტუალურ მხარეს, ეს უკვე უფრო და უფრო ღრმა ხდება და უფრო საინტერესო ჩემის აზრით. მუდამ სცდიდა თავის ბედს და წერას. კარგი არ უკეთებია თითქმის თუ არ შევქმნით რაღაც ლექსის წერას მე მინდა რომ უპასუხო ყველას ქალებს, შვილებს, ჩემიანებს, მასას მოერიდო უსაფუძვლო ღელვას არ ვაპირებ მე ჯერახს წასვლას ეს ახალიც იყო, ძველიც იყო, რომელიც შესულია ჩემ პირველ კრებულში, რომელიც არ არის შესული. ძველები სწორედ იმიტომაც გამოვიტანე, რომ მივხვდი, რომ არა ბოლომდე ამოწურული რა ამ ლექსების პოტენციალი, ასე ვთქვათ და მით უმეტეს, როდესაც დაედო ეს მუსიკალური თანხლებით, როდესაც წავიდა, რაღაც სხვა ჟღერადობა მიიღო, მე მგონი და საინტერესო გამოვიდა. იდეა რა, ჩემი იდეა იყო და ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი.